Სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტისთვის საჭირო ხმების რაოდენობა იზრდება. რეგლამენტში მომზადებულ ცვლილებებზე ამ წუთებში პარლამენტში მსჯელობენ. ცვლილებები ქართულმა ოცნებამ მოამზადა, რომლის გათვალისწინებით სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტისთვის საჭირო იქნება 90 დეპუტატის მხარდაჭერა 50-ის ნაცვლად. ეს საკითხი შარლ მიშელის დოკუმენტით იყო გათვალისწინებული. თეონა მანაგაძე ჩაგვერთვება ახლა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში. თეონა, როგორია მხარეების პოზიცია მომზადებულ ცვლილებებთან დაკავშირებით? რატი პოლიტიკურ მხარეებს შორის დავის საგანი არის ის სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტა უნდა მოხდეს 100 ხმით თუ 90 ხმით, როგორც ეს გათვალისწინებული არის ქართული ოცნების მიერ მომზადებული ცვლილებებით. 100 ხმით გადაწყვეტილების მიღებას ითხოვს შალვა შავგულიძე, უნდა ითქვას, რომ მისგან განსხვავებული პოზიციები აქვთ მისი ფრაქციის ლიდერებს დავით უსუფაშვილსა და მამუკა ხაზარაძეს. მამუკა ხაზარაძემ დღეს საკუთარ გამოსვლაში თქვა, რომ ის მომხრე არ არის დეპუტატს ჰქონდეს იმუნიტეტი, მას მიაჩნია, რომ ქვეყანაში უნდა არსებობდეს დამოუკიდებელი ინსტიტუციები და სწორედ ამ ფორმატში უნდა დაიცვას ამა თუ იმ დეპუტატმა თუ მოქალაქემ საკუთარი უფლებები. დავით უსუფაშვილი ამბობს, რომ ის მხარს დაუჭერს ქართული ოცნების მიერ მომზადებულ ცვლილებებს, ვინაიდან მას მიაჩნია, რომ სწორი არის 90 ხმით გადაწყვეტილების მიღება, თუმცა დავით უსუფაშვილი ხაზს უსვავს იმას, რომ პარლამენტმა ამა თუ იმ დეპუტატთა მიმართებაში გადაწყვეტილება სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით არ უნდა მიიღოს პოლიტიკური ინტერესების გათვალისწინებით. რაც შეეხება სხვა პარტიების პოზიციებს, ნაციონალური მოძრაობა, რომელიც ამ დრომდე შარლ მიშელის დოკუმენტს ხელს არ აწერს, პირდაპირ ამბობს დღეს იმას, რომ ისინი მზად არიან სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით ქართული ოცნების მიერ მომზადებული ვერსიას მხარი დაუჭირონ. ის მათ გაიხსენეს დღეს ხლომათა დარბაზში ის პროცესები, რაც განვითარდა ნიკა მელიას შემთხვევაში სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტასთან და შეჩერებასთან დაკავშირებით. მათ თქვეს, რომ მათ მიაჩნიათ, რომ უმჯობესი იქნება თუ კი იქნება მაღალი კვორუმი დაწესებული იმისათვის, რომ ამა თუ იმ დეპუტატს არ შეუწყდეს უფლებამოსილება პოლიტიკური ინტერესების გათვალისწინებით. რაც შეეხება ქართული ოცნების პოზიციებს, ქართული ოცნების წევრები ხაზს უსვამენ იმას, რომ კვორუმის გაზრდა არის დემოკრატიული პროცესი და ეს გათვალისწინებული არის შარლ მიშელის დოკუმენტით. ისინი ამბობენ, რომ სწორედ ახლა ასრულებენ შარლ მიშელის დოკუმენტის შესაბამის პუნქტს, მათ ჰქონდათ შეფასებები იმ ოპოზიციის მიმართაც, რომლებიც მაგალითად მამუკა ხაზარაძემ როდესაც თქვა, რომ ის მომხრე არის იმის, რომ საერთოდ არ ჰქონდეს დეპუტატს იმუნიტეტი. ანდრიე ოხანაშვილმა დღეს ოპონენტებს ურჩია, რომ დაანებონ თავი პოლიტიკურ კეკლუცობას და ისე მიიღონ გადაწყვეტილება სადეპუტატო უფლებამოსილების შესრულებას დაკავშირებით. პარლამენტის წევრისათვის იმუნიტეტის შეჩერება მოხდეს პარლამენტის დადგენილებით, მაგრამ ამ დადგენილების მიღებისათვის საჭირო იყოს დეპუტატთა 3/5-ის თანხმობა. ანუ ციფრებში რო ვთქვათ, თუ აქამდე ამ პროცესის განხორციელებას სჭირდებოდა 50 დეპუტატის თანხმობა, დღეს სჭირდება 90 დეპუტატის თანხმობა. 90 პარლამენტარის ხმის მობილიზება ფაქტიურად საპარლამენტო უმრავლესობის ქართული ოცნების ასე ვთქვათ შესაძლებლობებში ექცევა მაინც. და თუ ჩვენ გვინდა რომ რეალურად შეესაბამებოდეს კანონ პროექტი მიშელის დოკუმენტის სულისკვეთებას, საჭიროა ალბათ გაიზარდოს 2/3-მდე, ანუ 100 პარლამენტის წევრის ხმამდე. რატო არ შეიძლება იყოს 100 დეპუტატის თანხმობა, მაგალითად, როდესაც გვაქვს ხიბლი უმრავლესობას იმით და განსაკუთრებით გამოირჩევა ნიკას მიმართ დამოკიდებულებით, რომ შეიძლება მესამედაც კი მოუხსნას, ასე ვთქვათ, იმუნიტეტი. პარლამენტი არ უნდა იყოს ის ადგილი, სადაც შეიძლება დაემალო მართსაჯულებას. ამიტომ მე პირველი ვაცხადებ ამას, რომ მე ვიქნები პირველი, რომ ხვალ თუ ეს საკითხი დადგა, არანაირი კენჭისხრა არ ჭირდება, არანაირი 90 ან 100 ხმა, მე თვითონ ჩავაბარებ, ესე ვთქვათ, მანდატს. პარლამენტში აპატიმრებდით დეპუტატებს, ხო არ დაგაუწყდეთ. სირცხვილით ხმას არ უნდა იგებდით, ისეთ თემებს ეხებით. მართლა რა უბედურება გჭირს, რა არის, ვერ გავიგებო. თუ გინდათ საგნობრივად აგერ არის და თუ არ გჭირდებათ, ხო არ გონიათ ვინმეს რამეში გჭირდება ჩვენ ეს. რას კეკლუცობთ და რას იბრიკებით, აქ რო არაფერში არ გჭირდებათ. თუ არ გჭირდებათ და კი ბატონო, იყო ისე როგორც იყო. და შეთანხმების საგანი არის და გამოდიხართ ეხლა და ყველაფერში პოპულისტებს. ეს არის ჩვენი საერთაშორისო მეგობრების ძალის ხმევით
იმიტომ რომ მათაც იხილეს ის სამარცხვინო სურათი, რომელიც იყო პარლამენტში, როცა თქვენ იმუნიტეტის გაუქმებას და ადამიანის დაჭერას და დაპატიმრებას უჭერდით. ხარც ისე რომ კარგად არ იცოდით რა ხდებოდა, მხოლოდ ბრძანებას ასრულებდით. ეს დოკუმენტი იმიტომაც არის კიდევ ხელმოწერილი, რომ ოპოზიციას და ხელისუფლებას შორის იყოს ნორმალური დიალოგი და არ ასეთი აგრესია, რომელიც ამ წუთას მოვისმინეთ თქვენგან. მოდი ნურც დავამადლით ნურავის რაღაცას და ესე იგი აქეთ ოპოზიცია იბრიქებ, არამს არ ვიბრიქებით. ფაქტია მოხდა ეს უბედურება და გახდა საჭირო ამ კორუმის აწევა, იმიტომ რომ არ ვართ სანდონი, არც აქეთ, არც იქით და არც მანამდე. მე მხარს უჭერ ამ კორუმსაც. 2/3-მდე გაზრდა დიახ იქნება, მეორე მხარეს გადახრა, თუმცა არ ვეთანხმები ბატონ შავგულიძეს, ჩემი ფრაქციის წევრს. მაგრამ არ ნიშნავს ეს რომ იმ ტერმინებით უნდა მოიხსენიო ბატონი შავლას გულწრფელი პოზიცია, რაც აქედან მესმის. იმუნიტეტის მთავარი დანიშნულება არის პარლამენტის წევრის დამოუკიდებლობის გარანტიები სხვა შტოსგან, რომ შეუფერხებლად განახორციელოს საქმიანობა და ის ტყუილი, რასაც თქვენ საუბრობთ, ეს არის ძალიან ცუდი. კრიმინალური ქმედების ჩამდენი პირის გამართლებას რომ ვცდილობთ, აი ეს არის სამარცხვინო, იმ კადრებიდან გამომდინარე საუბრობ მხოლოდ, რაც ყველა მიხილა საჯაროდ პირდაპირ ეთერში და პასუხისგებლობის მქონე ჯგუფები რომ იყოთ, აქ კი არ შეასხამდით ხოტბას ამ ქმედების ჩამდეს, არამედ გაემიჯნებოდით. სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტასთან დაკავშირებით ცვლილებების მიღება დღის ბოლოს მოხდება. საბოლოო ჯამში პარლამენტი ამ კანონპროექტს დაამტკიცებს უკვე საგაზაფხულო სესიის რიგარი შესხდომების ფორმატში. ცვლილებთან დაკავშირებით თქვენ მოისმენთ მხარეთა პოზიციები. უნდა ითქვას, რომ ეს დოკუმენტი წარმოადგენს შარლ მიშელის შეთანხმების ერთ-ერთ პუნქტს, რაც ჩადებული იყო ამ დოკუმენტში. ახალი ცვლილებების შესაბამისად სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტისთვის საჭირო იქნება 90 დეპუტატის მხარდაჭერა, განსხვავებით დღეს მოქმედი ნორმისგან, როდესაც პარლამენტის შესაბამის დადგენილებას იღებს 50 ხმით. რაც შეეხება ამ ცვლილებთან დაკავშირებით მხარების პოზიციებს, თქვენ უკვე ის მოისმინეთ. მადლობთ თეონა, პირდაპირ ეთერში პარლამენტიდან თეონა მანაგაძე საუბრობდა.